საჩხერის მუნიციპალიტეტის საკრებულოს ჟირიგარეშე სხდომა გაიმართა. საკრებულოს ნომერ მე-11 სხდომა 18 საკითხით იყო წარმოდგენილი. დღის წესრიგის გაცნობის შემდეგ საკრებულოს წევრმა დავით შუბითიძემ დარბაზი პროტესტის ნიშნად დატოვა, რადგან ჭალოვანის მაჟორიტარი დეპუტატი მის ტერიტორიულ ერთეულში სპორტული წრის გახსნას ითხოვდა. საკითხი კი დღის წესრიგში არ მოხვდა. სხდომა საკრებულოს თავმჯდომარემ თამაზ ნადირაძემ პირველი საკითხის განხილვით დაიწყო. სხდომის პირველი საკითხი საჩხერის მუნიციპალიტეტის 2014 წლის ბიუჯეტის განსაზღვრის შესახებ საჩხერის მუნიციპალიტეტის საკრებულოს 2013 წლის 19 დეკემბრის მე-16 დადგენილებაში ცვლილების შეტანას შეეხებოდა. დასაქმებების გადასახადის მოცულობა შეადგენს 12.998.300 ლარს, რაც 703.100 ლარი აღემატება მეექვსე დაუწყებული ბიუჯეტის ასიგნებებს. მატება თვითმფრინავი მიღებამ მთავრობის ზემოთ აღნიშნული განკარგულებების გამოყოფილი თანხებით 680.000 ლარი და 2014 წლის 1 იანვრის არსებული ნარსით 519.100 ლარი. მთავრობის განკარგულებით მეშვიდე დაუწყებული ბიუჯეტის როგორც შემოსავლები, ასევე შემოსულობები გაიზარდა 680.000 ლარი და იგი ბიუჯეტის შესაბამისად შეადგენს 11.632.000 და 11.632.000 ლარს. შემოსულობის 33.2%, 3.832.000 ლარი მოდის სახელმწიფო ფონდებიდან გამოყოფილი ტრანსფერებზე, ხოლო საკუთარ შემოსულობებზე მოდის 66.8%. 7.798.400 ლარი. შემოსავლებიდან 11.632.200 ლარი ქონების გადასახადი შეადგენს 430.000 ლარს. გრანტები 10.523.200 ლარი და სხვა შემოსავლები 679.000 ლარი. გადასახადებიდან 430.000 ლარი, რომელიც მთლიანად ქონების გადასახადია წარმოქმნილი საქართველოს საწარმოთა ქონებაზე გარდა მიწისა მოდის 270.000 ლარი, ფიზიკურთა ქონებაზე გარდა მიწისა 85.000 ლარი, სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის ქონების გადასახადზე 21.000 ლარი, არასასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწაზე 54.000 ლარი. გრანტებიდან 10.523.200 ლარი, გათანაბრებითი ტრანსფერი შეადგენს 6.454.400 ლარს, რაც 71.13%. მიზნობრივი ტრანსფერი დელეგირებული უფლებამოსილების განსახორციელებლად 190.000 ლარს, 6.8% და სახელმწიფო ფონდიდან გამოყოფილი ტრანსფერი 3.873.900 ლარს, 36.9%. სახელმწიფო ფონდიდან გამოყოფილი ტრანსფერიდან 3.873.900 ლარი რეგიონებში განსახორციელებელი პროექტების ფონდიდან მიღებულია 1.992.200 ლარი. სოფლის თავდამსხმელის პროგრამის ფარგლებში გამოყოფილია 970.100 ლარი და საქართველოს თავრობის განკარგულების სპეციალისტების გარანტიის დასანაზავრებლად 980.100 ლარი. სხვა შემოსავლებიდან 679.000 ლარი, მათ შორის შემოსავლების საკუთრებიდან შეადგენს 520.000 ლარს, ანუ სხვა შემოსავლებს 74.6%. აქედან დეპოზიტებზე და ანგარიშებზე დარიცხული პროცენტები შეადგენს 180.000 ლარს, რენტა კი 340.000 ლარია. რენტა ძირითადად წარმოდგენილია ბუნებრივი რესურსების სარგებლობისათვის მოსაკრებით 329.000 ლარი. საქმესა და მოსახლეობის რეალიზაციაზე მოდის 63.000 ლარი, მათ შორის ძირითადად ადმინისტრაციული მოსაკრებები და გადასახადები შეადგენს 62.000 ლარს. აქედან მოსაკრებები დასახადების ტერიტორიის დასახლებისათვის 54.400 ლარი. სანქციები, ჯარიმები და საუბარები შეადგენს 94.000 ლარს, მათ შორის შემოსავალი სანქციებია.
გარემოებრივი და საურაები, ადმინისტრაციული სამართალთა დარღვევების გამო 92,000 ლარი, აქედან საგზავნო მოძრაობის წესების დარღვევის გამო 23,000 ლარი. შერეული და სხვა არაკლასიფიცირებული შემოსავლები 2,000 ლარი, მთავრობის მიმდინარე წლის 13 იანვრის ნომერ 34 განკარგულებით მეექვსე დაუწყებული ბიუჯეტის შემოსავლებში ასახული იყო 1,852,700 ლარი. საქართველოს მთავრობის 19 აგვისტოს ნომერ 1464 განკარგულების ზემოთ აღნიშნულ განკარგულებაში შეტანილი ცვლილებებით გამოყოფილია 1,919,200 ლარი. მეექვსე დაუწყებულ ბიუჯეტში შეტანილი ღონისძიებები დაყვანილი იქნა ტენდერებში გამარჯვებული მონაცემების დონეზე და ბიუჯეტის პროექტში აისახა შემდეგი ღონისძიებები. სოფელ სამონის სასმელისწყლის სისტემის მშენებლობა 571,500 ლარი. მათ შორის სახელმწიფო ფონდების 570,700 ლარი, საკუთარი სახსენით 0,800 ლარი. ამ ღონისძიებებს მოაყვა მეექვსე დაუწყებულ ბიუჯეტთან შედარებით 170,600 ლარი. სოფელ სამონის და სოფელ ბაჯეთის სასმელისწყლის სისტემის მშენებლობა 426,000 ლარი. მათ შორის სახელმწიფო ფონდების 433,500 ლარი, საკუთარი სახსენით 2,500 ლარი. ორივე ამ ღონისძიებებისათვის პროექტების განხორციელებისათვის გამოყოფილ თანხებს დამატებული აქვს საპროექტო დოკუმენტაციისა და საექსპერტო მომსახურების შესყიდვისათვის შესაბამისად 38,536,000 ლარი. ცენტრალური საავტომობილო სასტუმრომდე გარე განათლების მოწყობა 21,000 ლარი. მეექვსე დაუწყებულ ბიუჯეტთან შედარებით მოაქვს 2,500 ლარი. ქალაქ საჩხერეში მერაპოსტაოს სახელობის სკოლის მოწყობა 283,400 ლარი. მათ შორის საპროექტო 6,000 ლარი. სოფელ ბაჯეთის საავტომობილო გზაზე ასფალტო-ბეტონის საფარის მოწყობა 5,600 ლარი. მოაქვს 4,700 ლარი. ახლა დაიხარჯა პროექტისათვის. ქალაქ საჩხერეში საავტომობილო და საცალფეხო შორის სარდების მოწყობა 425,000 ლარი. აღნიშნულ ღონისძიებებს მოაქვს 31,500 ლარი. ქალაქ საჩხერეში ნომერ მეორე საბავშვო ბაღის კაპიტალის შეკეთება 180,000 ლარი. პროექტის განხორციელებისათვის გამოყოფილ თანხას დაარქვა 79,600 ლარი. საქართველოს მთავრობის 2014 წლის 7 აგვისტოს ნომერ 1404 განკარგულებით გამოყოფილი 250,000 ლარი უნდა მოხმარდეს სტიქიის შედეგების სალიკვიდაციო ღონისძიებების და განხორციელების შემდეგი პროექტები. სოფელ სარეში განდესტების გზის შეკეთება 6,900 ლარი. სოფელ კორბოულში საუბნო გზის ბეტონის საფარის მოწყობა 37,000 ლარი. სოფელ ქორეთში პასვეთის უბანში დაზიანებული საავტომობილო გზის შეკეთება 7,000 ლარი. სოფელ კორბოულში მდინარე დუმალას გასწვრივ ნაპირ სამარხის გაბიონის მოწყობა 93,100 ლარი. სოფელ ჭალოვანში მდინარე ძირულის გასწვრივ ნაპირ სამარხის მოწყობა გაბიონის მოწყობა 110,000 ლარი. საქართველოს მთავრობის 2014 წლის 26 აგვისტოს ნომერ 1480 განკარგულებით გამოყოფილი 353,700 ლარი უნდა მოხმარდეს სტიქიის შედეგების სალიკვიდაციო ღონისძიებების და განხორციელების შემდეგი პროექტები. სოფელ დურეში მდინარე დურეულაზე ხიდმოვლის მოწყობა 30,800 ლარი. სოფელ დურეში გზის მოხეშვის სამუშაოები 18,600 ლარი. სოფელ ჭურნარში ჭურნარის ველებზე ხიდმოვლის მოწყობა 69,500 ლარი. სოფელ ჯალავეთის საავტომობილო გზის ბეტონის საფარის მოწყობა 75,000 ლარი. სოფელ ხანის ჭალოვანის და ლიჩის საავტომობილო გზის მონაკვეთის ბეტონის საფარის მოწყობა 60,000 ლარი. მთავრობის დადგენილებიდან გამომდინარე ზემოთ აღნიშნული პროგრამების გარდა გათვალისწინებულია ბიუჯეტში აესახოს სახელმწიფო სამუშაო სამსახურის სამინისტროს ხარჯებს დაემატება 2,500 ლარი. სივრცით მოწყობის არქიტექტურული მშენებლობის და ზემოხედულების სამსახურის შრომის ამაღლება 3,400 ლარი. დაემატება საერთაშორისო ერთეულს. ოდინახის ფერდობზე აკაკი სილუეტის ასინებას უნდა დაემატოს 2,400 ლარის ხარჯი ქსელებზე დაერთებისათვის. სპორტული ღონისძიებების დაფინანსებაში მოხდა შიდა გადაადგილებები. კერძოდ, სხვა დანარჩენი საქმეები და სამსახურებიდან 7,000 ლარი გამოტანილია სოციალური ინვესტიციების ბურსში.
სოფელ სარეში ვინასთან დაკავშირებით კიბის გამონტაჟების ხარჯის ვახტები ვერტინები 1000 ლარის მასშტაბ ბიუჯეტი იგივე განცდით შეტანილია სარეშის ჭვლის კედელმოწყობის სამუშაოები. მოსახლეობის სოციალური პროგრამების საცხოვრებლით უზრუნველყოფის დაემატა 1000 ლარი. აიხის სამუსიკო სკოლის ასიგნება დაიჯერდა 5000 ლარი. კულტურული მონიზიდების სხვა დანარჩენი საქმეთა და მოსახლეობას დაემატა 2,3 მილიარდი 1000 ლარი მათელა ყარაიშვილის ლექსების პრემიის გამოსაცემად. განხორციელებული ცვლილებების მიხედვით ბიუჯეტის ხარჯები და არაფინანსური აქტივობების და პროფესიონალური პროგრამების კლასიფიკაციით შემდეგი მაჩვენებლებითაა წარმოდგენილი. საერთო დანიშნულების სამართლე მოსახლეობის დაფინანსებას უნდა მოხმარდეს 2,347,000 ლარი, თავდაცვის ღონისძიებების დაფინანსებას 156,900 ლარი, საზოგადოებრივი წესრიგისა და უსაფრთხოების 372,200 ლარი, ეკონომიკური საქმიანობის დაფინანსებას 1,566,1500 ლარი, გარემოს დაცვის ღონისძიებების დაფინანსებას 1,173,000 ლარი, საბინადრო კომუნალური მეურნეობის დაფინანსებას 3,115,100 ლარი. ჯანმრთელობის დაცვის ღონისძიებების დაფინანსება 100,300 ლარი, გასვენების, კულტურისა და რელიგიის დაფინანსებას 1,558,900 ლარი, განათლების ღონისძიებების დაფინანსებას 2,195,200 ლარი, ხოლო სოციალური დაცვის ღონისძიებების დაფინანსებას 451,000 ლარი. წარმოდგენილი პროექტით 2014 წელს ხარჯების დაფინანსებას უნდა მოხმარდეს 7,114,600 ლარი, 94%. არაფინანსური აქტივობის და 5,893,700 ლარი, 45,3%. ხარჯებიდან შრომის ანაზღაურებაზე ასიგნებები დასაზღვრულია 2,95,400 ლარი, საქონელზე და მომსახურებაზე 1,692,400 ლარი, სუბსიდიებზე 2,995,500 ლარი, სოციალურ უზრუნველყოფაზე 490,400 ლარი. სხვა ხარჯების დაფინანსებაზე 14,900 ლარი. ბიუჯეტში შევიდა ცვლილებები, ეს ცვლილებები გამოიწვია იმან, რომ სტიქიასთან დაკავშირებით გამოგვიყვეს თანხები სხვადასხვა პროექტების განსახორციელებლად, რომელიც ასახული უნდა ყოფილიყო ბიუჯეტში და ჩვენ ეს ავსახეთ ბიუჯეტში წინააღმდეგ შემთხვევაში ამ პროექტების განხორციელება არ მოხერხდებოდა და ამიტომ ამან გამოიწვია ცვლილებების შეტანა. პირველი საკითხის დამტკიცების შემდეგ დეპუტატებმა დაამტკიცეს შესყიდვების გეგმა. მესამე საკითხი საჩხერის მუნიციპალიტეტის გამგეობის დებულების დამტკიცებას შეეხებოდა. საკითხზე საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე მირაკლი ჩხიკვაძე მისაუბრა. სხდომა საჩხერის მუნიციპალიტეტის გამგებელი თანამშრომლებთან ერთად ესწრებოდა. შეიქმნა ახალი სამსახური, აუდიტის და შიდა კონტროლის სამსახური, გამოიწვია დებულების, ჩვენ მიღებული დებულების ცვლილებების შეტანა და არის რიგი საკითხები. მუნიციპალიტეტის ადმინისტრაციული საზღვრების ფარგლებში საქონლის ადგილწამოშობის, აგრეთვე პირის კონტროლური მისამართზე ფაქტობრივი ცხოვრების ფაქტის დადასტურების შესახებ ცნობის ფორმას ამტკიცებს მუნიციპალიტეტის გამგებელი. ცნობა გაეცემა მუნიციპალიტეტის სახელით. გამგეობის სტრუქტურულ ერთეულს აქვთ სტამპი, დადგენილი ფორმის პეჭედი და ბლანკი სამსახურის სახელწოდების აღნიშვნით. დებულების მე-14 მუხლით ჩამოყალიბდეს შემდეგი რედაქციით. გამგებლის წარმომადგენელი. გამგეობის დებულების ამოქმედებასთან დაკავშირებით 2014 წლის 15 სექტემბრამდე მიღებულ იქნას საჩხერის მუნიციპალიტეტის გამგეობის საქმისწავლების ინსტრუქცია, გამგეობის შინაგანაწესი, გამგეობის რეორგანიზაცია. მეოთხე საკითხი საჩხერის მუნიციპალიტეტის გამგეობის აუდიტისა და შიდა კონტროლის სამსახურის დებულების დამტკიცებას შეეხებოდა. სამსახური შედგება სამსახურის უფროსის და სამსახურის მოხელეებისაგან. სამსახურის საქმიანობას წარმართავს სამსახურის უფროსი, რომლის უფლებამოსილებები და სამსახურებრივი ფუნქციები განისაზღვრება გამგეობის დებულებით და აუდიტისა და შიდა კონტროლის სამსახურის უფროსის სამუშაოთა აღწერილობით. უფროსის არ ყოფნის შემთხვევაში გამგებლის ბრძანებით სამსახურის უფროსის უფლება მოვლებს აფროსის სამსახურის ერთ-ერთი მოხელე. როგორც ცნობილია ჩვენთვის და ოფიციალური დოკუმენტები თანასწორად ჩვენამდე ფინანსთა სამინისტროს სპეციალური აუდიტის სამსახური ჩაატარეს მომავალში შემოწმებას. ოფიციალური დოკუმენტები თანასწორად ინფორმაცია. აქამდე ვიწევი ეზო აუდიტი. მეხუთე საკითხი იყო საჩხერის მუნიციპალიტეტის გამგეობის ადმინისტრაციული სამსახურის დებულების დამტკიცება. საჩხერის მუნიციპალიტეტის გამგეობის ადმინისტრაციული სამსახურის დებულებაში შეტანილი შემდეგი ცვლილებები.
დებულების მეორე მუხლის მეორე ფუქით ჩამოყალიბდა შემდეგი რედაქციით. სამსახურის სტრუქტურული ქვედანაყოფებია: გამგებლის წარმომადგენლების კოორდინაციის განყოფილება, საქმის წარმოების, ადამიანური რესურსების მართვისა და პროტოკოლის განყოფილება, საორგანიზაციო, მატერიალურ-ტექნიკური უზრუნველყოფის, საზოგადოებასთან ურთიერთობისა და საინფორმაციო განყოფილება, იურიდიული განყოფილება. დეპუტატებმა საჩხერის მუნიციპალიტეტის გამგეობის საფინანსო საბიუჯეტო სამსახურის დებულება დაამტკიცეს. საჩხერის მუნიციპალიტეტის გამგეობის საფინანსო საბიუჯეტო სამსახურის დებულება შეტანილია შემდეგი ცვლილება. დებულების მეორე მუხლის მეორე პუნქტი ჩამოყალიბდა შემდეგი რედაქციით. სამსახურის სტრუქტურული ქვედანაყოფებია: საბიუჯეტო უზრუნველყოფის, სახაზინო და საფინანსო განყოფილება, ბუღალტერიის განყოფილება, შესაძლებლობის განყოფილება. ადმინისტრაციული სამსახურში და სამომავლო განყოფილება იყო და გაერთიანება და ანალოგიურად საფინანსო სამსახურშიც იყო რაღაცა განყოფილების განყოფილება, რომელიც ფაქტობრივად გაუქმდა და შეუერთდა სხვა განყოფილებებს. ეს ცვლილებები მოხდა მარტო. მათ ასევე მხარი დაუჭირეს საჩხერის მუნიციპალიტეტის გამგეობის ინფრასტრუქტურის, ტრანსპორტისა და კეთილმოწყობის სამსახურის დებულების დამტკიცებას. საჩხერის მუნიციპალიტეტის გამგეობის ინფრასტრუქტურის, ტრანსპორტისა და კეთილმოწყობის სამსახურის დებულებაში შეტანილი იქნა შემდეგი ცვლილებები. მუხლი ჩამოყალიბდა შემდეგი რედაქციით. სამსახური შედგება სამსახურის უფროსისა და სტრუქტურული ქვედანაყოფის განყოფილებისაგან. სამსახურის სტრუქტურული ქვედანაყოფია ინფრასტრუქტურის განვითარების, ტრანსპორტის, საზოგადოებრივი მომსახურებისა და ტერიტორიის კეთილმოწყობის განყოფილება. სამსახურის საქმიანობას წარმართავს სამსახურის უფროსი, რომლის უფლებამოსილებები და სამსახურდური ფუნქციები განისაზღვრება გამგეობის დებულებით და სამსახურის უფროსის სამუშაოთა აღწერილობით. უფროსის არყოფნის შემთხვევაში გამგებლის ძალებით სამსახურის უფროსის უფლებამოვალეობებს ახორციელებს სამსახურის განყოფილების უფროსი. სამსახურის განყოფილება შედგება განყოფილების უფროსისა და განყოფილების მოხელეებისაგან. დამტკიცდა საჩხერის მუნიციპალიტეტის გამგეობის სახანძრო სამაშველო სამსახურის დებულება, საჩხერის მუნიციპალიტეტის გამგეობის, სივრცითი მოწყობის, არქიტექტურის, მშენებლობისა და ზედამხედველობის დებულება. დამტკიცდა საჩხერის მუნიციპალიტეტის გამგეობის საშტატო ნუსხა და განისაზღვრა თანამდებობრივი სარგოები. მე-11 საკითხზე ლია დეკანოიძე მისაუბრა საკითხი შოთა რუსთაველის სახელობის ქალაქ საჩხერის მესამე და მეორე საჯარო სკოლებისთვის საჩხერის მუნიციპალიტეტის ქონების, სარგებლობის, უფლებით უვადო უსასყიდლო უზუფრუქტის ფორმით გადაცემის მიზნით საჩხერის მუნიციპალიტეტის გამგებლისათვის თანხმობის მიცემას შეეხებოდა. მიეცეს თანხმობა საჩხერის მუნიციპალიტეტის გამგებლად შოთა რუსთაველის სახელობის საჩხერის მესამე საჯარო სკოლას გადაეცეს სარგებლობის უფლებით უვადო უსასყიდლო უზუფრუქტის ფორმით საჩხერის მუნიციპალიტეტის შემდეგი ქონება: ყიანი საფინანსო ღირებულება 1215 ლარი, ღირებულება 879 ლარი და 40 წელი. ილია ჭავჭავაძის სახელობის მეორე საჯარო სკოლას გადაეცეს პროექტორი 1 წელი, საპროექტო ეკრანი 1 წელი, სულ ღირებულება 1500 ლარი. საჩხერის გაერთიანებული საბავშვო ბაღისთვის საჩხერის მუნიციპალიტეტის ქონების, სარგოების უფლებით უვადო უსასყიდლო უზუფრუქტის ფორმით გაცემის მიზნით საჩხერის მუნიციპალიტეტის გამგებლისთვის თანხმობის მიცემის შესახებ. მიეცეს თანხმობა საჩხერის მუნიციპალიტეტის გამგებლად საჩხერის გაერთიანებული საბავშვო ბაღს გადაეცეს სარგებლობის უფლებით უვადო უსასყიდლო უზუფრუქტის ფორმით საჩხერის მუნიციპალიტეტის შემდეგი ქონება: აკაკი წერეთლის სახელობის საბავშვო ბაღზე განხორციელებული სარემონტო სამუშაოების ღირებულება 46,174 ლარი და 70. შპს საჩხერის წყალკანალის მიერ დოსტაქარისთვის წყლის ტარიფის კორექტირების მიზნით საჩხერის მუნიციპალიტეტის გამგებლისთვის თანხმობის მიცემის შესახებ. საჩხერის მუნიციპალიტეტის საკრებულომ გადაიწყდა. მიეცეს თანხმობა საჩხერის მუნიციპალიტეტის გამგებლად საჩხერის წყალკანალის მოახდინა საერთო დოსტაქარისათვის წყლის ტარიფის კორექტირება და 2015 წლის 1 იანვრამდე სასმელ წყალზე დაუჭირეს ტარიფი 1 კუბომეტრზე 2 ლარი დევეგერ ჩაყრეს. მოგმართავ დამფუძნებელს ამ შემთხვევაში გამგეობას წყალგანაყოფად თხოვნით, რომ მათ მიერ მიღწეული ურთიერთშეთანხმებით ვინაიდან დოსტაქარი ვერ იხილდა იმ გაზრდილ ღირებულებას, გააკეთეს ინდივიდუალური შეთანხმება და შეთანხმდნენ 2 ლარზე. თუ არსებობს აი წინააღმდეგობა და კანონი იმის, რომ ჩვენ თანხმობას ვაძლევთ არასწორად ხელშეკრულება იდება საავტობუსო და წყალკანალს შორის, შეგვიძლია ეს მოვიძიოთ, გავიაროთ, გამოიხილოთ და მივიღოთ სწორი გადაწყვეტილება.
საჩხერის მუნიციპალიტეტის საკუთრებაში არსებული უძრავი ქონების სამნაკვეთად რეგისტრაციის, განხორციელებისა და დაყოფის შედეგად წარმოშობილ მიწის ნაკვეთზე საჩხერის მუნიციპალიტეტის საკუთრების უფლების გაუქმების შესახებ. შემდეგი საკითხი საჩხერის მუნიციპალიტეტის საკუთრებაში არსებული უძრავი ქონების ორნაკვეთად რეგისტრაციის, განხორციელებისა და დაყოფის შედეგად წარმოშობილ მიწის ნაკვეთზე საჩხერის მუნიციპალიტეტის საკუთრების უფლების გაუქმების შესახებ. ივანე გომართის ქუჩაზე არსებობს 239 კვადრატული მეტრი უძრავი ქონები. სამომავლოს. ხო, იგი ფინანსավորება. ესე იგი, აქ უნდა საუბარი ამ ქონების სამნაკვეთად დაყოფაზე და შედგენილ რეგისტრაციაზე. მე როგორც ვიცი და გავდივარ ხოლმე ბატონალიზმის კომისიასთან სამსახურთან კონსულტაციაში, ესე იგი ხდება ფინანსა გადაფარვა ხდება, მე რომ აღმოჩნდება რომ ეს არის ამათოებინონების საკუთრება, მოდიან არკვევენ ამ იმას და რაც ჩვენი არ არის პრინციპის საკუთრება, რომ წარმოგიდგენ ისინი საკუთრებს, იმას ვაუქებთ. მაგრამ შეიძლება ეს საკითხი ტექნიკური ხარვეზის გამოსწორება. მე-17 და მე-18 საკითხები იყო საჩხერის მუნიციპალიტეტის სოფელ ჯალაურთაში მცხოვრებ მუხრან კაპანაძის ინდივიდუალური საცხოვრებელი სახლის დამისამართების და საჩხერის მუნიციპალიტეტის სოფელ ჭორვილაში მცხოვრებ მანანა წერეთლის ინდივიდუალური საცხოვრებელი სახლის დამისამართების შესახებ. 18 საკითხი იყო თუ 19 საკითხი, ყველა მნიშვნელოვანი იყო რომელი რაღაც საკითხები, რომლებზეც დაფიქრებაც არ შეიძლება, რომელსაც აუცილებლად უნდა გაეცეს პასუხი დადებითი. მაგრამ იყო საკითხები, რომელზეც შეიძლებოდა დაფიქრება და ჩვენ ბიუროზეც განვიხილეთ ეს საკითხები. ქონდა ძალიან ბევრი ცვლილებები მემზადებით საჯარო მოხელეების გადამზადებისათვის და ამასთან დაკავშირებით რაღაც სხვადასხვა სამსახურები გამოიყო, ჩამოყალიბდა და ძირითადად იყო ეს ცვლილებები დღევანდელ დღეს, რომელსაც დადებითად ვაფასებთ, გაგებით მოეკიდა ყველა და მივიღეთ წესისამებრ ყველაფერი. ამით საჩხერის მუნიციპალიტეტის საკრებულოს რიგგარეშე სხდომა დასრულდა.